მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ წინაშია ესე იგი ოშოძენ ტარო და რამდენიმე წამში გეცოდინებათ ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ შეგეძლოთ ამ ვიდეოების ნახვა, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ესე იგი ის, რაც უნდა აუცილებლად იცოდეთ. Ნახოთ აბა რა არის ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Თქვენი ნდობა ჩანს აქ რაღაც სიტუაციაში. Თქვენი სუფთასულის პიროვნება გამოჩნდა, როგორც აი ასეთი სუფთასულის ადამიანი ხართ და ვიღაცას ენდობით, ან სიტუაციას ენდობით. აი ამ სიტუაციაში, სადაც თქვენ იმყოფებით, რაღაც დიდი ნდობა გაქვთ. აბა ვნახოთ, რამდენად გამართლებულია ეს ნდობა თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან რამდენად გამართლებულია. Შეიძლება ითქვას, რომ ბეწვის ხიდზე გადიხართ. Მიხედეთ აუცილებლად თქვენს ჯანმრთელობას, თავი, ნერვული სისტემა, პანკრეასი და კუჭნაწლავის სისტემა. ერთმანეთთან დაკავშირებულია ეს ნერვული სისტემა და კუჭნაწლავის პრობლემა. Თუ თქვენ ამჩნევთ კუჭნაწლავურ რაღაცა პრობლემებს, ესე იგი ეს ნერვული სისტემა მოსაწესრიგებელი. თქვენი ემოციები, იცით როგორი სიტუაცია, რომ აი თითქოს ხელოვნურად ახდენთ საკუთარი თავის გაფრთხილებას, რომ აი მოდი ამაზე არ მივაქცევ ყურადღებას, რომ ამან არ იმოქმედოს ჩემს ნერვებზე, რომ მე ცუდად არ გავხდე. რაღაც ცოტა აი ესეთი მიდგომები გაქვთ. Თქვენ ეთამაშებით ცეცხლს. იცით და კი როგორ არა, სამყარო თქვენს მხარეს არის და გიდგათ გვერდით. Აი ნახეთ, გვერდით გიდგათ, მაგრამ ყოველთვის აი როიტყვიან ხოლმე კოკაწყალს არ მოიტანსო. Აბა ნახოთ. Თქვენი ცხოვრება რაღაცნაირად შენელებულია. თითქოს აი იცით რა არის, ბევრი შემაფერხებელი რაღაც ნიუანსია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ხელს გიშლით, რომ სწრაფი ტემპით იაროთ და სწრაფი ტემპით მიაღწიოთ რაღაცას. თქვენი კარმული ველი არის ცოტა, იყოს ნეგატიური ენერგიებით ცოტა დაბინძურებული. იმიტომ რომ აი აქ ცოტა ისეთი ფერები ამღრეული და ესეც გიშლით ხელს, იცით, წარმატებაში, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერულ წარმატებაში. Მოდით ახლა გადავიდეთ საკითხზე, რა უნდა იცოდეთ, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. რაც უნდა იცოდეთ. თქვენ სირგული ძალიან ბევრი ადამიანია, ან თუ ძალიან ბევრი არ არის, ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პიროვნება, რომლებიც აი რაღაცნაირად თითქოს შურით არიან თქვენს მიმართ და აგიზიანებთ თქვენი კარგად ყოფნა, თქვენი წარმატება, თქვენ მარტო იბრძვით ცხოვრებაში. Ხართ ესეთი შვიდი, გაწონასწორებული, როიტყვიან აი იმ პრობლემებსაც, რომ თვალს უსწორებთ და ინარჩუნებთ გაწონასწორებულობას. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანები ურცხვად იჭრებიან თქვენ ცხოვრებაში, გაწუხებენ, მაგრამ იცით რა არის, თქვენ აი
პირდაპირვით ყვი რომ აი დიადი ადამიანი ხართ იცით თავს არ უყადრებთ ამ ადამიანებს მაგრამ ამას რა ვუყოთ რომ ისინი ბევრნი არიან და მთლიანობაში ესენი ქმნიან ერთ negativul energiul energeticul birtus romelic modis tkvenken da ganuqvetli ragatsnerat khels gishlit tsarmatebashi gesmit tkven erti khat magram isini bevrni arian da ai ragatsnerat tlianobashi ertlianobashi ragats akherkheben tkveni zlieri pirovnebis ase vtkvat gatekhvas magram tkven zalyan magrat kekhart Ezeci, ce s-a obrobit să gătească? Israt auzilebat unda iciodet. Israt auzilebat unda iciodet. Ai rat tcun gishlit chels oret ai esaris. Esari ertquari nagatit cos borg ilebi, titcos nagatit ina roba. Rom tcun ai martel nam duil nagatit bedini rebas etziot. Mengoni amushent chovaji jobia rom nagatit distanția daiciirot am adamianipse. Ai am dabal energeticul vibrație bze mqop adamiani bze, tavi daiciirot shors, distanțiurat iqavit, qvelas nu gauqadrebt tavs, shiarchiet megobrebi, shiarchiet natsnobebi. Vnahot am adamianebis roli, tlianobashi rogor khedavs taro, am adamianebis rols tkven tskhovrebashi. Tkven es adamianebi sabolot gaatsnobierebt. Auzilebat moxteba es gatsnobiereba, tkven jer kidev ver xvdebit ramkhela zians gaqeneben es adamianebi. Tkven ak chanxart rogorc uptasulis adamiani da minda ekhla, ese igi tkveni momavali, rats auzilebat unda itsodet. Aba vnakhot dges gadasakhedidan, tkveni momavali, modit amas avigeb da tkveni momavali, rats auzilebat unda itsodet. Ra gelodebat, tkveni momavali, rats auzilebat unda itsodet. Shevkhedot tkveni momavali. Chota ar iqos gadaghlas aqs ak adgili da ai am როიტყვენ აი ამ ადამიანებს ამ ნეგატიურად განწყობილი ადამიანების შემოტევებისგან ცოტა არ იყოს დაბნეული ხართ და ეს თქვენი ფიქრები სხვადასხვა მიმართულებით მიდის. Ну, ესე იგი, აქვე გეტყვით ერთ ძალიან მნიშვნელოვან რჩევას, რომ თქვენი ფიქრები მიმართეთ ერთი მიმართულებით და არა სხვადასხვა მიმართულებით. Ერთი მიმართულებით მიმართეთ და აი დანარჩენი საფიქრალის მნიშვნელოვანება დაწიეთ დაბლა. Რომ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ ტვირთისაგან, ამ განღიზიანებადობისაგან და ძირითადი პრიორიტეტი რომელიც არის თქვენთვის, ფინანსებია თუ პირადი ურთიერთობა თუ რაც არის, აი ეს დააყენეთ თქვენი უმთავრესი როგორც საფიქრალი და აი იმ გზით იარეთ, იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი დაბნეულობა და სხვადასხვა მიმართულებით მიდის თქვენი აი მინდა გაჩვენოთ სხვადასხვა მიმართულებით მიდის თქვენი ფიქრები და ეს გაბნევთ და ვერ გამოდიხართ უბრალოდ ამ სიტუაციიდან. Შემდეგ ვნახოთ აბა, არის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც რაღაც ერთგვარ პოლიტიკას ატარებს, პირში გიცინით, მაგრამ დაგეუბნებათ, რომ მომყევი დამიჯერე მე, რასაც გეუბნები, ისეა, აი გეუბნებათ ეს პიროვნება და უნდა თქვენი დაჯერება. ამ დროს იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ მის მიღმა იმალება ცოტა ისეთი დიპლომატი ადამიანი, რომელიც სათავისოდ მოქმედებს, სათავისოდ ფიქრობს თქვენთან მიმართებაში. ეს სავარაუდოდ უნდა იყოს მამაკაცი. Შემდეგ, როგორ აღწევთ თავს თქვენ აი ამ პრობლემებს, როგორ აღწევთ თავს თქვენ ამ პრობლემებს? Ნახეთ, თქვენი მოგზაურობა ჩანს აქ, ცხოვრებისეული მოგზაურობა. Მინდა გითხრათ, რომ მართლაც დაბრკოლებებით სავსე ხიფათიანი გზარი, მაგრამ თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი ამბიციურობა, თქვენი ნებისყოფა ყველაფერს გაგაკეთებინებთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს გამარჯვებას, თქვენს დასახულ მიზანს. Ვერავინ ვერ დაგაკლებთ ვერაფერს. აქ ჩანს რვიანი შეხვედრა, ჩანს თითქოს აი ამ გზაზე შეხვედრა ვიღაც ადამიანთან. აბა ვნახოთ, ვინ შეიძლება იყოს ასეთი ადამიანი.
შეიძლება აი ამ ბრძოლაში, აი ამ რო ვიტყვენ თქვენ ცხოვრების ძოლ გზაზე, თქვენ შეხვდებით ადამიანს, მე ამბოხეს სულის ადამიანს, სუფთა სულის ადამიანს, რომელიც აი ანთებული ლამპარით იბრძვის ცხოვრებაში, რომ დათრგუნოს აი ეს ბოროტება, ეს ნეგატივი, ეს ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ თქვენნაირია. Თქვენაირია ეს ადამიანი, თქვენც ასევე იბრძვით რაღაცა პატიოსნებისთვის, სიმართლისთვის, სინათლისთვის, აი ნახეთ, ამ გზაზე, ამ ცხოვრების ძოლ გზაზე თქვენ შეხვდებით ასეთ ადამიანს. Ეს უნდა იცოდეთ, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, ის რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. Და მოდით ვნახოთ ახლა გაფრთხილების სახით, რას გაფრთხილებთ თქვენ, ტარო. Ojo zentaros, nu oraculia, es upro oraculia. Zegi, razgapt hile, tabam nahot, ragapt hile, baust kvent vis, abashev hedot, razgapt hile, tkven ojo zentaro. Razgapt hile, ai ce muk arco, tkven schorebași, ragaz ahali cicli, itzreba, ahali periodi, itzreba, da, mindarom, mindagera, da, tkven gapt hile, ai. Aro, ai am unicalul informații, ce gizle da scrinu da și inahot. Rom, tkven gelote bat sim șvite, si etcnare, da la gebulit schovreba. O rondat, și inașunet harmonia, da, și inașunet raizit, tvitm opa doba. Da, gide akerti ceva, madli gad modis, ftisagan, sam arosagan, zalien didi madli, da gaptrile bisahit, gide, gaptrile trom. Ai am negativuri ადამიანებისაგან აუცილებლად უნდა დაიჭიროთ თავის შორს. Როიდღენ მოიშორეთ, როგორც ტურების ხროვა, როგორც ტურების აი ჯოგი თუ რა ვიცი, რა ქვია ამას, გუნდი. Აი ისე, თორემ ამათგან ღებულობთ თქვენ ძალიან ისეთ ნეგატიურ ენერგიებს და აი ძალიან გიშლით ხელს წინწას, წინსვლაში. Აი ნახეთ წინსვლაში გიშლით ხელს თქვენ ეს რაღაც წარსულში გამყოფებთ და რო იტყვან ბუქსაობთ ერთ ადგილზე, განვითარება არ ჩანს. Აი მხოლოდ ამათ გამო, ძალიან ცუდად მოქმედებს ნეგატიური ადამიანების აი ეს ენერგიები. Თქვენ გამორჩეული პიროვნება ხართ, თქვენი შურთ ამ ადამიანებს აშკარად შურთ და ისინი არიან ნეგატიურები. Იმათ იმდენიც კი არ ესმით, რომ მოდით საკუთარ თავს უთხრან, რომ მოდი მეც ისეთი კარგი ვიქნები და მივაღწიო, მოდი რომ რასაც იმან მიაღწია. Გესმით? Არა, ამათ ურჩევნიათ, რომ მოკლან ადამიანი, გაანადგურონ ადამიანი და თვითონ უკეთესები გამოჩდნენ. Თვით განვითარებაზე კი არ ფიქრობენ. Არა. Ვინც არის წარმატებული, აი ის უნდა გაანადგურონ. Თითქოს ამითი მათ ემატებათ რამე. ამითი მათ ემატებათ მხოლოდ ბოროტება, ბოღმა, შური და ინადგურებენ საკუთარ სულს. Ესე იგი, თქვენი, ჩვენ უკვე გადავედით იმ საკითხზე, თქვენი განვითარების და თქვენი წარმატების გასაღები მინდა. Აი ესე შევკრა ეს ერთ პროგრამად, აი ნახეთ და შედგა კიდევაც. Სამი არკანი. Სამი არკანი ამოვიდა გადასარევი და კიდევ დავამატებ ერთსაც, მშვენიერი. მოდით, მეტი აღარ გვინდა. Არ გავაფუჭოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რაც დაიდო, დაე ამან იმუშავოს. აი ეს 4 არკანი ამოვიდა, ეს თქვენი ჰარმონია, რასაც თქვენ კარნახობთ ოშო ზენტარო, ეს თქვენი გადაფასება და წარსულზე, წარსულის გააზრება და გამოსვლა ამ წარსულიდან, წარსულში ჩარჩენა კი არა, არამედ გამოსვლა წარსულიდან. აი ნახეთ თანამონაწილეობა, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა სამყაროს, ესე იგი სამყარო როგორ ადამიანებსაც გამოგიგზავნით, აი შეგეძლოთ თქვენ, დანახვა აი ამ კეთილი ადამიანების, ღმერთმა მოგცეთ უნარი და მხოლოდ აი ასეთი ადამიანები შემოიკრიბეთ ირგვლივ, ხედავთ? Აი ნახეთ, თითქოს რაღაც ერთ სუფრაზე შეხედხართ სამყაროს, აი როგორ გითხრათ, სამყაროს მიერ რაღაც გამოგზავნილი რაღაც ენერგიების
ქვეშ ყოფი რაღაც რამდენიმე ადამიანი. Ეს ხართ თქვენ და თქვენს ირგვლი ვისაც შემოიგრებთ. Იქ ჩანს კიდევაც ერთი ადამიანი, რომ გითხარ, სადაც გითხარით, რომ თავისუფლების თვის იბრძვის მეთქი. Აი იმ ადამიანს შეხვდებით მაგალითად ცხოვრების გზაზე. Კიდევ შეხვდებით ერთ ორ ადამიანს და შეიკრება აი ეს ჯგუფი, გესმით? Და აი ისინი არიან ერთგული ადამიანები. Და არა ისინი, ვინც თქვენ გეგონათ ადრე, რომ ერთგულები იყვნენ. Მიაქციეთ თქვენს ჯანმრთელობასაც ყურადღება, ამის მერე უკვე ნელ-ნელა დაიწყებს დამშვიდება თქვენი მომავალი, თქვენი ცხოვრება და იმედია, რომ თქვენი ჯანმრთელობაც უკეთეს მდგომარეობაში იქნება. Ნერვული სისტემა, ემოციები მოიწესრიგეთ, დამშვიდდით, დაწყნარდით. Რამდენადაც დაავადებების 90% ნერვული სისტემიდან იღებს სათავეს, ჩვენს აზროვნებაში იღებს სათავეს. მოიწესრიგეთ თქვენი აზროვნება, მიდგომები საკითხების მიმართ და ნუ იქნებით ასეთი მიმდობი ყველაზე ყველა ადამიანზე და დაიჭირეთ დისტანცია. Კარგით, ბევრს აღარ გავაგრძელებ, ბევრი ლაპარაკით არ შეგაწყენთ თავს და ერთი და იგივეს გამეორებით. ვისაც დაგაინტერესებათ, გადაახვიეთ და რაც ვილაპარაკე, ის ხელახლა მოისმინეთ. Ხო, აი ასეთი ინფორმაცია იყო, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, იმიტომ რომ ეს ერთგვარი პროგრამა შედგა ტაროს არკანებისგან. აი ესეთნაირად. Ხო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც არის ინფორმაცია, მითითებული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი, დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ამ პასუხებით, ამ ინფორმაციებით თქვენ ინდივიდუალურად იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ნახეთ, როგორი არკანი დაჯდა. Ის რაც უნდა იცოდეთ, აი თქვენი გაძლიერება, თქვენი სიძლიერე სამყაროდან თქვენს თავს შეეკითხეთ, რა შეგიძლიათ ყველაზე აი სხვა ადამიანებს უფრო მეტად. Რა შეგიძლიათ, აი უნარებს მიაქციეთ ყურადღება და მისდიეთ საკუთარ შინაგან ხმას. Და ასე გააგრძელეთ ცხოვრება, შემოკარგოთ, თქვენზე გადმოდის ღვთისმადლი, სამყარო თქვენს გვერდით არის. Და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ნუ მეტნაკლებად შევძელი, რომ მომეწოდებინა თქვენგან, თქვენთან, თქვენთვის, აი ამ უშოძენ ტაროსგან ინფორმაცია, რაც აუცილებლად უნდა გწოდნოდათ თქვენ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Momoval, všechno je trampé.